ჰომო ნეანდერტალელი, ალბათ ადამიანის ყველაზე საინტერესო და გასაოცარი ჯიში. თუ მას ჯიში შეიძლება უწოდოთ. ნეანდერტალელებს უამრავი განსხვავების მიუხედავად უწოდებენ ჰომო საპიენსის მონათესავე ადამიანის სახეობას. ამის ნაწილობრივი მიზეზი ალბათ ისიც არის, რომ ჩვენს დნმ-ში ჯერ კიდევ არის შემორჩენილი ნეანდერტალელის კვალი. მიუხედავად იმისა, რომ ეს სახეობა სადღაც 40,000 წლის წინ გადაშენდა. ნეანდერტალელის არსებობის დიდი ნაწილი ხდება ბოლო დიდი გამყინვარების ჩიბანიურ ფაზაში. დროის ამ მონაკვეთში ევრაზია დღევანდელზე ბევრად უფრო ცივი იყო. ასევე დასახლებული იყო ბევრად უფრო სახიფათო ცხოველებით. მოკლედ ეს ადამიანის არსებობის ისტორიაში ერთ-ერთი ურთულესი დრო იყო. სწორედ ასეთ ვითარებასთან გასამკვლელებლად გამოიმუშავეს ნეანდერტალელებმა დაუჯერებელი ბიოლოგიური მექანიზმები. დღეს რომ ისინი ცოცხლები ყოფილიყვნენ, ბევრი ალბათ სუპერადამიანებადაც ჩათვლიდა. ამის მიუხედავად ჰომო საპიენსსა და ჰომო ნეანდერტალელს შორის შორიდან ბევრ განსხვავებას ნამდვილად ვერ შეამჩნევთ. თანამედროვე მეცნიერების მიხედვით მათ შორის ყველაზე ფუნდამენტური გარეგნული განსხვავება სიმაღლე იყო. ნეანდერტალელი დღევანდელ ჰომო საპიენსზე საშუალოდ 14 სანტიმეტრით დაბალი იყო. პრინციპში აქ ნეანდერტალელი შედარებულია 50-იანი წლების ადამიანებს. აქ საშუალოზე იყო ლაპარაკი, ახლა კი მოდით შევატაროთ ყველაზე მაღალი ნეანდერტალელი. მას ექსპერტები ამომდე ერთს ეძახიან და მისი სიმაღლე დაახლოებით 1.78 იყო. აქედან არის გამოტანილი დარჩნა, რომ ჰომო საპიენსი ნეანდერტალელზე საგრძნობლად მაღალი იყო, თუმცა ეს მოსაზრება ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს, რადგან მაშინდელ ევროპის ტერიტორიაზე მცხოვრებ ჰომო საპიენსებს რო შევადაროთ ნეანდერტალელი, ან იგივე სიმაღლისაა, ან ცოტა მაღალი. ამიტომ მე პირადად ნამდვილად ვერ ვიტყვი, რომ ნეანდერტალელი საპიენსზე დაბალი იყო. სამაგიეროდ შემიძლია დარწმუნებით ითხრათ, რომ ნეანდერტალელი საპიენსზე საგრძნობლად მეტი წონიდა. ცვლილების გამოკვლევის შედეგად ექსპერტები ვარაუდობენ, რომ საშუალო მამრი 83 კილოს იწონიდა და საშუალო მდედრი კი დაახლოებით 66. აქედან გამომდინარე, საშუალოდ 20%-ით უფრო მძიმეები იყვნენ ვიდრე ჰომო საპიენსები. შეიძლება გაგიჩნდეთ ლოგიკური კითხვები, რატომ იყო ასე და როგორ დაახსნეს მეცნიერებმა, რომ ასე იყო. პირველ რიგში გეტყვით, რომ პროცენტულობის ვარაუდი არც ისე ძნელია, რადგან როცა ძვლის მასას შევხედავთ, ნეანდერტალელებს უფრო სქელი და მტკიცე ძვლები აქვს ჩვენთან შედარებით. ლოგიკურად მათი ჩონჩხი საგრძნობლად უფრო მძიმე იქნებოდა. თუმცა ისიც უნდა ვთქვა, რომ ძალიან დიდი ცდომილება ამ პარამეტრების ვარაუდში და ეხლა ვიტყვი რატო. ექსპერტები ზოგადად არსების წონის ვარაუდისთვის მისი ჩონჩხიდან გამომდინარე მსგავს მექანიზმს იყენებენ. პირველ რიგში ჩონჩხის ზომისა და წონის მიხედვით მიანიჭებენ თეორიულად ადეკვატურ ცხიმისა და კუნთის მასას, რომელსაც შესაბამისი საყრდენ მამოძრავებელი სისტემა თავისუფლად დაუჭერს მხარს. ამ ყველაფრის ვარაუდისას დიდი იმედი მაქვს, რომ გარემო ფაქტორებსაც დიდ ყურადღებას აქცევენ. თუ ვიფიქრეთ, რომ ასეთი ვარაუდის პრინციპით შეიძლება ძალიან დიდი ცდომილება იყოს, სრულიად გეთანხმებით. ჩვენ ნამდვილად არ ვიცით ნეანდერტალელსა და საპიენს შორის რომელს ჰქონდა მეტი კუნთისა და ცხიმის მასა. დიდი ალბათობით ეს ნეანდერტალელია, თუმცა კიდევ ერთ რამეს გეტყვით, შეიძლება კიდევ უფრო მეტი წონიდან 20%-ზე მეც, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი ძვლის მასა აქვს ადამიანს, ეს ძვლის მასა უფრო მეტ კუნთის მასას დაუჭერს მხარს, ასე ვთქვათ, და უფრო შესაძლებლად ხდის, რომ მეტი კუნთი დაიდოს ადამიანმა. დღესდღეობით თუ არ ვშტები ყოველ 1 კილოგრამ ძვალზე არის ნავარაუდები, რომ 5 კილოგრამი კუნთის დადება შეუძლია მაქსიმუმ ადამიანს. ამიტომ ადამიანის ამ ორ სახეობას შორის მასაში განსხვავება შეიძლება კიდევ უფრო მეტი ყოფილიყო. გასაკვირი არცაა, რომ ნეანდერტალელების ასეთი აგებულება მათ ნადირობის სტილსაც ხელს უწყობდა. ნეანდერტალელები საშუალო და დიდ ცხვრებზე ნადირობდნენ და მათ ახლოს შეებრძოლებოდნენ. ზოგის მოსაზრებით ადამიანის ეს ჯიში სპილოებზე და მამონტებზეც ნადირობდა. ასეთი ცხოველებზე ნადირობა ამ დროისთვის ცოტა უფრო რეალისტური იქნებოდა, მაგრამ მე ეჭვება, რომ ეს ხშირად ხდებოდა. პირიქით მგონია, რომ თუ ნეანდერტალელების ჯგუფი რამენაირად მოახერხებდა მამონტის დამარცხებას, მეორედ იმ ცხოველისკენ საერთოდ აღარ გაიხედავდნენ, რადგან საკვების მხრივ რაც არ უნდა დიდი ყოფილიყო სარგებელი, ჯგუფის ნახევარს ფაქტიურად ბრძოლაში ტოვებდნენ. ახლა კი მოდით ცოტა სხვა ასპექტებზე ვილაპარაკოთ. ნეანდერტალელები ძირითადად ბრძოლაში იყენებდნენ შუბებს. ჰქონდათ წვეთიანი ხის შუბების და სხვადასხვა ქვის შუბებზეც არის თვითცებულება. მათი ძლიერი სხეული იდეალური იყო ამ ხელსაწყოს გამოყენებისთვის. ეს ძალად აგებულება კი ზოგი ექსპერტის აზრით გადაჭარბებული ჰორმონების რაოდენობით იყო გამოწვეული. ეს ჰორმონები არ არის დაზუსტებული, თუმცა წერია, რომ მათ ძალას და კუნთის მასას მატებდა. როგორც ჩანს, ტესტოსტერონი აშკარად ერთ-ერთი ამ ჰორმონთაგანია. ამ ჰორმონების ჭარბი რაოდენობის გამო ნეანდერტალელებს შეეძლოთ ფიზიკური სასწაულები მოეხდინათ. მაგალითად, შეეძლოთ 27 კილო ხორცი 48 კილომეტრის მანძილზე ზურგით ეტარებინათ. ეს ნამდვილად არ ვიცი რა პრინციპითაა ნავარაუდები, თუმცა ამავე მეცნიერების მოსაზრებით ნეანდერტალელები ძალიან კარგი მოჭიდავეები და მძლეოსნები იქნებოდნენ. უფრო კონკრეტულად რო ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ წოლჟიმზე უვარჯიშებელი ნეანდერტალელი მამაკაცი ეწევდა დაახლოებით 200 კილოს. ქალი კი ყველანაირი ვარჯიშის გარეშე ნავარაუდებია, რომ 160 კილოგრამს. ვინც ოდნავ მაინც ერკვევით გეცნობათ, რომ ძალიან ბევრი არის. მით უმეტეს მათი საშუალო სხეულის წონის გათვალისწინებით. ნეანდერტალელების ასეთი ძალა მათი მტკიცე და შეკრული აგებულებით იყო გამოწვეული. თუმცა ძალა მსგავსი აგებულების ერთადერთი დადებითი მხარე არაა.
ყველანაირი მეცნიერული მტკიცებულება მიანიშნებს, რომ ნეანდერტალელები საშინლად გამძლეები იყვნენ, რაც სადავოა, მაგრამ ვფიქრობ, რომ იმ პერიოდში ძალაზე უფრო საჭირო იქნებოდა. თავის ქალის რეკონსტრუქციების მიხედვით ნეანდერტალელების 79-დან 94% აღინიშნებოდა საშინელი თავის ტრავმა. ამ ტრავმებს ისინი არა მარტო გადაურჩნენ, არამედ აღდგენილიც იყო ეს ძვალი. დაზიანებები იყო მრავალგვარი, ჩვეულებრივი თავში ჩაარტყმული რაღაცა, გლუვის საგნიდან დაწყებული, ხელის ამპუტაციით დამთავრებული, ან უბრალოდ დაგარგვა. დაზიანებების შემთხვევებიდან შეგვიძლია ერთი გამოვავთ. ხუთმა ნეანდერტალელმა ერთი ხელი ახალგაზრდობისას დაკარგა. მარცხენა კლავიკულის ძვალი საშინლად ჰქონდა დაზიანებული. სახეზე მიყენებული ტრავმის გამო ერთ თვალში ვერ ხედავდა და ყურის არეში ორივე მხარეს ისეთი ტრავმა ჰქონდა მიყენებულიო, თვითონ ეს შრამის ქსოვილი ფარავდა ორს და პრინციპში რო იყო. ამის მიუხედავად, როგორც უკვე აღვნიშნე, საკმაოდ დიდ ასაკს მიაღწია. ექსპერტების ვარაუდით ეს დაზიანებები ძირითადად იყო გამოწვეული მათი ახლო ბრძოლის ტაქტიკებით. ისინი როგორც სხვა ცხოველებთან, ასევე ერთმანეთში ხშირად იყვნენ დაპირისპირებულები. ნეანდერტალელთა 74%-ს კი საერთოდ ვიზუალურად ეტყობოდა ცხოველთან დაპირისპირება. ისინი დიდ კატებს, დათვებსა და მგლებს ებრძოდნენ. საინტერესოა, რომ ყველანაირი მტკიცებულება მიუთითებს იმას, რომ ეს ცხოველები უბრალოდ თავს ისავდნენ. გამოდის თვითონ ნეანდერტალელები ყოფილან ამ კონფლიქტის ინიციატორები. ყოველ შემთხვევაში ძირითადად. ამ სახეობას ჰომო საპიენსთან შედარებით ბევრად ძლიერი კანიც ჰქონდა. კვლევები აჩვენებს, რომ ნეანდერტალელების გენები დაკავშირებულია უფრო სქელ კანთან, ასევე ფრჩხილებთან და თმასთან. ეს მათ ზოლში ძალიან დაეხმარებოდათ. კიდევ ერთი ადაპტაცია, რომლითაც ადამიანთა ეს ჯიში გამოირჩეოდა, იყო სახსრების ზომა. ეს მათ ეხმარებოდათ ისეთი მანევრების შესრულებაში, რომელსაც ჰომო საპიენსი ან ვერ შეესრულებდა, ან ძალიან გაუჭირდებოდა. რაც შეეხება მათ ხელებს, ბევრად დიდი არ ყოფილა ჩვენთან შედარებით, მაგრამ ცოტა სხვანაირი იყო. შედარებით განიერი და განსხვავებული ცერათითი ჰქონდათ, რაც სავარაუდოდ მოჭერის ძალაზე იმოქმედებდა. ეს პრინციპში გამოიწვევდა ნაკლებ სისუსტეს, იმიტომ რომ ასეთი უხეში როცა ხარ, ზუსტი ვერ იქნები. რაცა უნდა გასაკვირი იყოს, მათი უპირატესობები ჯერ არ დამთავრებულა. ნეანდერტალელის აგებულება გამოირჩევა შედარებით უფრო მოცულობითი მკერდით, რაც უფრო განიერ ნეკნებს და დიდ ფილტვებს ნიშნავს. უფრო კონკრეტულად რო ვთქვათ, ნეანდერტალელებს ჰომო საპიენსებთან შედარებით 20%-ით მეტი ფილტვების ტევადობა ჰქონდათ. ეს საშუალო სტატისტიკაა და გამორჩეულებს, რა თქმა უნდა, კიდევ უკეთესი აქვთ. ამის კარგი მაგალითი არის ერთ-ერთი ინდივიდუალური ნეანდერტალი კებარაორი, რომლის ფილტვების ტევადობაც სავარაუდოდ 9 ლიტრამდე იყო, რაც თანამედროვე მამაკაცის შედეგს 40%-ით აღემატება. თუმცა იშვიათ შემთხვევაში დღევანდელი პროფესიონალი სპორტსმენები აფიქსირებენ 8.9 ლიტრ ფილტვების მოცულობას. უფრო სწორი იქნება ტევადობას თუ დაუძახებთ და ვისაც გაგიკვირდათ litrებში იზომება ეს. ამას ემატება ისიც, რომ ნეანდერტალელებს ჩვენთან შედარებით დაახლოებით 2-ჯერ უფრო ეფექტური ცხვირი ჰქონდათ. ალბათ თავადაც ხედავთ, რა ფართო სასუნთქი გზები აქვთ. სავარაუდოდ, რაც არ უნდა ინტენსიური ყოფილიყო აქტივობა, რომელსაც აკეთებდნენ, პირის სუნთქვა არ დაჭირდებოდათ არანაირ შემთხვევაში. ეს ადაპტაციები ძალიან დიდი ალბათობით ცივ კლიმატთან შესაძლებლად გამოიმუშავეს. ზუსტად ზემოთხსენებული ცივი კლიმატის გამო ნეანდერტალელებს ჰქონდათ საგრძნობლად უფრო ჩქარი მეტაბოლიზმი. ანუ საკვებს უფრო მალე გადაამუშავებდნენ, რაც სხეულის ტემპერატურის შენარჩუნებას უწყობს ხელს. ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ნეანდერტალელებს ჰომო საპიენსზე მეტი ჭამა უწევდათ. მეცნიერების ვარაუდით, საშუალო ამ სახეობის ადამიანს 4500-დან 6700-მდე კალორია ჭირდებოდა დღეში, რაც ძალიან უხეშად რო ვივარაუდოთ, თითქმის 2-ჯერ მეტია დღევანდელ ადამიანზე. ანუ დღეს ნეანდერტალელები ცოცხლები რო ყოფილიყვნენ, სრულიად სხვა მოთხოვნილებები ექნებოდათ საკვებთან დაკავშირებით. გულისხმობ როგორც მაკრო, ასევე მიკრონუტრიენტებს. ვფიქრობ, რომ მინერალების, ვიტამინების და წყლის დღიური დოზა ცოტა სხვანაირი ჰქონდათ. იმის გათვალისწინებით, რომ ნეანდერტალელებს დიდი ფილტვები ჰქონდათ და ძალიან კარგად სუნთქავდნენ, ალბათ იფიქრებთ, რომ ისინი შორ დისტანციაზე ძალიან კარგი მომრბლენები იქნებოდნენ. თუმცა ეს ის ასპექტია, სადაც ჰომო საპიენსი ანადგურებს ნეანდერტალელს. ადამიანის ეს პრეისტორიული სახეობა საკმაოდ ცუდი გამძლეობით გამოირჩეოდა. ისინი უფრო ენერგიის მოკლე აფეთქებებისთვის იყვნენ შექმნილები, რაზეც სხვადასხვა ეჭვმაქ, რომ ბევრი უკვე მიხვდებოდით, რადგან ფეთქებადობა და გამძლეობა ურთიერთსაწინააღმდეგო უნარებია. სწორედ ესაა იმის მიზეზი, თუ რატომ ვერ დარღვევდა შორ დისტანციებზე ადამიანის ეს ჯიში. თუმცა ცვლების სტრუქტურაშიც არის რამდენიმე ნიუანსი, რომელიც მათ ამ ყველაფერში ხელს უშლიდა. მაგალითად, მათი უფრო განიერი და ცოტა სხვა ფორმის ტერფი უწყობდა ხელს ფეთქებადობას. მათი შედარებით სქელი და მოკლე ბარძაყის ძვალი კი იმის მიუხედავად, რომ მოკლე დისტანციებზე ძალიან გამოადგებოდა, ძველ დისტანციებზე სირბილისთვის არ იყო განკუთვნილი. კიდევ არის რაღაც ნიუანსები, მაგალითად, არც მათი ახილეოსის ყესი არის განკუთვნილი შორ დისტანციაზე სირბილისთვის, თუმცა უკვე პრინციპში გაიგეთ, რა და როგორ არის და აღარაა გაზრი ამაზე ლაპარაკს. ახლა რასაც ვიტყვი, ეს არის გამძლეობის და სიმძლავრის შეფარდების მთავარი პრინციპი და ერთხელ მაინც აუცილებლად გიქნებათ გაგონილი თუ ჩემარხს თვალს ადევნებ. ამ ყველაფერს ორი ტიპის კუნთოვანი ბოჭკოების თანაფარდობა განსაზღვრავს. ეს ორი ტიპია სწრაფი და ნელი შეკუმშვის კუნთოვანი ბოჭკოები. ნელი შეკუმშვის კუნთოვანი ბოჭკო იდევს მეტ ჟანგბადს, გამძლეობას უწყობს ხელს, თუმცა ნაკლებად ძლავრია.
განსაკუთრებით ფეთქებადობაში მოიგოჭრებს. სწრაფი შეკუმშვის კუნთოვანი ბოჭკო კიდე პირიქითაა. იდევს ნაკლებ ჟანგბადს, გამოირჩევა ნაკლები გამძლეობით, თუმცა ძალიან ფეთქებადია. ანუ დიდი რაოდენობის ძალის მობილიზების საშუალებას მცირე დროში იძლევა. ყველა არსებას ზოგადად აქვს ორივე, ნელი შეკუმშვის კუნთოვანი ბოჭკოების და სწრაფიც. თუმცა გამძლეობას და სიმძლავრეს განსაზღვრავს ამ ორი კუნთოვანი ბოჭკოს შეფარდები, რომელი უფრო მეტი გვაქვს კუნთში და რამდენად უფრო მეტია ერთი მეორეზე. მოკლედ, ძირითადი ბიოლოგიური ფაქტორი მაინც ესაა. ალბათ ყველა დარწმუნდით, რომ ნეანდერტალელები ფიზიკურად ძალიან ძლიერები იყვნენ, თუმცა თეორიულად მათ არც ჭკუა არ აგვდათ. მამრი ნეანდერტალელის საშუალო ტვინის მოსულობა 1640 კუბური სანტიმეტრი იყო. რაც შეეხება ქალ ნეანდერტალელს 1460 კუბური სანტიმეტრი. ეს თანამედროვე ადამიანის ტვინზე დაახლოებით 30%-ით მეტია. რა თქმა უნდა, ტვინის ზომა ინტელექტის განსაზღვრული ერთადერთი ფაქტორი არ არის და პრინციპში არაკომპეტენტურები ვიქნებით ესე თუ განსაზღვრავთ რამეს. ყოველ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ ისინი ბევრად უფრო ჭკვიანები იყვნენ, ვიდრე ადრე ვარაუდობდნენ. რადგან ერთი პერიოდი ისინი ჩვეულებრივ უტვინო მხეცებად მიიჩნეოდნენ. რეალურად ამ სახეობას ძალიან კარგად გამოსდიოდა კოორდინირებული ნადირობა, ასევე ხელსაწყოების დამზადება და ხატვაც კი. ასევე არსებობს მტკიცებულება, რომ მოხუცებს და დაავადებულებს უვლიდენ. ამ ყველაფრისთვის რა თქმა უნდა კომუნიკაციაც საჭირო იქნებოდა. იმის მიუხედავად, რომ თეორიულად ჰომო ნეანდერტალელს საპიენსზე უფრო დიდი ტვინი ჰქონდა, დიდი ალბათობით საპიენსი ჯობნიდა კოგნიტურ უნარებში, რადგან ნეანდერტალელის ტვინი განსხვავებულად იყო მოწყობილი. მათ ტვინს განსხვავებული ფორმა ჰქონდა, ამასთანავე ზოგიერთ წილს ჰქონდა უფრო მეტი ადგილი დაკავებული ვიდრე ჰომო საპიენსის ტვინში. ნეანდერტალელის ტვინში ის ნაწილები იყო განვითარებული, რომლებიც ღრმოსაზე და მხედველობაზე არიან პასუხისმგებლები. მათ განსაკუთრებით დიდი მოცულობის ჰქონდათ კეფის წილი, რის გამოც ჰქონდათ ძალიან კარგი მხედველობა. თვითონ ზომაში თუ დააგვირდებით, უფრო დიდი თვალები ჰქონდათ. ამ სახეობის წარმომადგენლის თელი თვალი, რა თქმა უნდა, არაა ნაბოვნი. თუმცა თვითონ ორბიტალური ზღვის ფორმით და ზომით შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ მათ სადღაც 15%-ით დიდი თვალი ჰქონდათ ჩვენზე, რაც არა მარტო სუფთა, არამედ ღამის ხედავშიც დაეხმარებოდათ. ტვინის ასევე ცხვირისა და სასუნთქი გზების სიდიდის გათვალისწინებით მათ საკმაოდ დიდი თავები ჰქონდათ, რის გამოც ბევრად უფრო სქელი და წინ წამოწეული კისრით გამოირჩეოდნენ. სხვანაირად უბრალოდ თავს ვერ დაიკავებდნენ. ნეანდერტალელის სახისწრებს შორის განსაკუთრებით გამოირჩეოდა უზარმაზარი ქვედაღმა, რის გამოც თავიდან ნეანდერტალელის კვენა ძალიან ძლიერად მიიჩნეოდა. თუმცა ამ ბოლო დროს დადგინდა, რომ მათ ჩვენზე ოდნავ უფრო ძლიერი ყბა ჰქონდათ. გონია, რომ მათი ყბები უფრო გამძლეობაზე იყო გათვლილი. მეორე თეორიით კი უბრალოდ ძალიან დიდი კბილები ჰქონდათ და ყბაში ვერ ჩაეტევოდა ამხელა ყბა რო არ ქონოდა. ასევე ვარაუდობენ, რომ ადამიანის ეს ჭიში ყბას მესამე ხელად იყენებდა. მოკლედ, ყოველდღიურ ცხოვრებაში კბილებით ხშირად იჭერდნენ ნივთებს. ეს პრინციპში კბილების დაზიანების ტენდენციიდან შეიმჩნევა. ნეანდერტალელის კბილები ხორცის ჭამისთვის იყო გათვლილი. ეს პრინციპში ლოგიკურია, რადგან საკვების 70%-ს ეს სახეობა ხორციდან იღებდა. ჰომო ნეანდერტალელი საბოლოოდ ნაწილობრივ კლიმატისა და ნაწილობრივ ჰომო საპიენსებთან დაპირისპირების გამო გადაშენდა. თუმცა ადამიანების დიდ ნაწილს დღესაც აქვს ნეანდერტალელის დნმ. ექსპერტების მოსაზრებით, იმის მიუხედავად, რომ ეს დნმ სუპერადამიანებად არ გვაქცევს, მაინც შეიძლება პატარ-პატარა ბიოლოგიური განსხვავებები გამოიწვიოს. შეიძლება გულისხმობდნენ უფრო სწრაფ მეტაბოლიზმს ან უკეთეს ათლეტურობას, თუნდაც შედარებით უფრო ბრტყელ ნიკაპსაც. თუმცა ეს განსხვავებები მნიშვნელოვანი ძირითადად არაა. ახლა კი მაინტერესებს თქვენი აზრი, რამდენად შეიძლება ჩაითვალოს ნეანდერტალელის სუპერადამიანად და ზოგადად მოგეწონათ თუ არა ადამიანის ამ სახეობის განხილვა. ამით ჩვენი დღევანდელი ვიდეო დასასრულს მივახოლდა. თუ მოგეწონათ ის თხოვთ, რომ დაალაიქოთ და გამოიწეროთ არხი, ასევე დატოვოთ კომენტარი. ამით არხსაც ეხმარებით და მეს დიდ მოტივაციას მაძლევთ. ასევე მაინტერესებს, რამდენად მოგეწონათ ესეთი სტილის ვიდეო და რა გავაკეთო შემდეგში. მომავალ შეხვედრამდე.